საღამომში დობის რა იქნება? ხუთი აკლი. ვერ ჩავწერე მეორე ვიდეო. ოთახი დავამთავრეთ. არასულ არა. გიფსებით მოვჭით, კარებიც კი ამოქოლეთ. აქეთ რაც გდაგვჭა ყველაფერი. საკეტები გააკეთა და აი მე დავიხადე. ეს არის ხოლმე ბოლო ეტაპი. ახლა ჩავთა კომპიუტერი და დავწვე და ვუყურო. ქუსლი გავიხეთ, ქეიცი რა მაგრა. პირველი ის რომ ცუდად დავდგი აქ. მეთქი ესა ფლოსტები მტრიანი იყო და ყველა გავრეცხე და სანამ დაიწკრტება მეთქი, დაიწურება, ანუ ნაქსოვი და ის არ არის ისეთი. ხო და იონესები იყო ეს და რო დაუპატარა და ფეხი, კი არა და პირიქით ფეხი რო გაეძარდა, მე ჩავიჩე ეს, იმიტომ რომ რა ვიცი, შავერტყი. აფუჭდება. და ზაფხულში ძალიან მაგარი. ხო და გავწმინდი და გარეთ დავალაგე, რომ შეშრეს თქო და ფეხშველა შემოვიდე, წმენდავდი და ცუდა დავადგი იქ. ლინტუსთან რაღაცნაირად არის და ჯერე იქ და მერე გარეთ სარეცხეუნა მეკრიფა და უაიდერა. უსნაძე წავისვი. პროფილის იმაზე დავადგი იგივე ნაჭერი ნაწილი და გავიჭერი. აი ეს ბოლო მოვიღე. დღეს ავიწონე, ვერ გავძელი ხვალამდე და სრული 2 კილობა გაკრებული. უბრალოდ თავშეკავებით, არა შიმშილით. ძალიან კარგია. ძალიან კარგი. ეს ალბათ სადღაც 2-დან 3 კვირამდე. ანუ უფრო მეტი შედეგი იქნება და უფრო მეტად რო ვიზღუდავდი თავს, მაგრამ არ მინდა შეზღუდვა. შვენივრად ჭა. და მინდა ჩემ წონაზე დავდგე და ძალიან კარგია. 2 კილო კაია. 3 კვირაში თქვი მე რა. მოდი ხა მეორე შაბათამდე არ, ანუ ზუსტად 20-30 კილოები. ზუსტად 70 ვარ, აი ზუსტად 79 რო და მე ნახა უფრო გამიხარდებოდა, მაგრამ არა. 79 და 99. მაგრამ არა. დაძინება. მეორე ყავა ადამიანები. არც გამხსენებია. ან დილით ვიწყებ ყავით. მე აღარ არ მახსენდი. ნახოთ აბა. ჩოულ რეჟიმში რო დავბრუნდებით, ესე ვიქნე მე თუ არა, მე კიდე. ია. ხალდაგა თვალიერები. აი დავედი ახლა. აქ მაგ მიდი მაგებს შეიტანში და ტივი გამომიტანე რა. დილამშვიდობის. ზუსტად გაჭიმული 10 საათია. დღეს უკეთ არის ტუპი. გუშინ არ დგებოდა, ეტყობა უფრო მეტად ტკიოდა ის რომ ცემეს ჩემი გიჟბიჭი, ერთამით თვალები გაგიწმინდოთ. ხო? და ის ლუჯი რა ხო იცი წყლის, ეგ ჩავამიტანე და ყვაპ. ყვავილები მოვწყა. და თქვენც განახებთ ჩემს ყვავილებს.
გუშინ წინ მოვწყე, კარგად მოვწყე, არა, 1-4 დღის წინ. მაგრამ ეხა კიდე უნდათ. თან განახებთ რები მაჩუქეს. პირველ რიგში განახებთ იებს. ნინო, შეგიძლია ბოჭკიდან ამოიღო წყალი? კინა ის აუზიდან ამოიღე. აუზის დავხმაროფ აი ეს შავად. დასაცლელია და ჯერ პირველ რიგში ნეტანქამდე ჩაომეტანა ყველა ყვავილი აქ, იმიტომ რომ ყველა ყვავილი კარგად გძნობს თავს, არის სინათლეში და არ არის მზეზე. აი ეს დამით. მიდი იმას თავს. ამას ძალიან უყვარს წყალი. თხილად. კაი. კაი, ოღონდ დაწყო. ეს ძალიან ამაზი იქნება მერე. რო უნდა ძაფები ამ აი ესეთი ჩხირები და ესეთები უნდა დაიკეთოს ბოლოებში, ეს ვარსკვლავები აქვს უბეური ბეური და ძალიან ლამაზი და ამას ავარაუდოთ მე დიდქოთანში გადავიტანო. და ესა. ლამაზი იქნება რა და აი როგორც რა ქვია მაგ გვიმ რა ჩამოკიდული ისე დავაკონსერვიანე. ჯამთელობა ტუპი. ეს მომწონს ძალიან ყველა რაღაც. დაიწი. აი ახლა ამას დღეს არის ორშაბათი და ძალიან გულით მინდა რომ იქნებ ამანათი მოვიდეს. ნერვი აღარ აქვს. მაჩუქეს პაწაწინა იები. ნახეთ რა საყვალობა და რა საყვალო ჭიქებში. დიდი ბიწები. რომლებსაც უყვართ სინათლე და არ მომიწია რაც მაჩუქეს იმის მერე. ხა ისე ცოტას მოვწყავ. იებს არასდროს, ანუ იები ძალიან მოწონს სხვას რო აქვს. და რატომ? გონია რომ გამიფუჭდე. არასდროს არ მქონია. არასდროს არ მქონია, მაგრამ რატომ აქ ეგ შეგრძნება რომ უნდა გამიფუჭდეს, არ ვიცი. ნინო ნელა ცოტა. მაგრამ აი რატომ უნდა გამიფუჭდეს? თუ მოული, რა ვიცი რა თუ უნდა გაგიფუჭდეს. საკალილია ვიდეოს. ესე. ეს კარგად დავასხათ, ეს არის ჭაობის სცენარე და ძალიან უყვარს წყალი. ან როგორც კი წყალი მოაკლდება ამას. უხმება წვერები და არ უნდა ეს აკლდეს, ნახე. აქ ესა წყალი მოკდა. სავარაუდოდ მოვა გავაფუჭე. ეხა ეს რა ქოთანია გითხრათ. შაშან ჩემმა მეგობარმა ელა გაომიგზავნა გერმანიიდან ყვავილები. ყვავილის ფოთლები სამნაირი ყვავილი. ერთი სტილის, ოღონდ სხვა სამი ფერის. ხო და იმისთვის ვიყიდე ეს ქოთანი და კიდე იქით მაქვს ორი ქოთანი. მე მოგიყვებით მაგის ისტორია. წყალში მედო დავაფესვიანე სამივე, ზოგადად ყვავილს როცა მჩუქნიან, ორ მაგად პასუხისმგებელი ვარო, ის უნდა გავახარო, იმიტომ რომ ის შენთვის გაკეთდა, შენთვის შენ მოგცეს, შენთვის გადადეს და უდიერად არ უნდა მოეყარა და უნდა გაახარო. მოკლედ ჭიქაში როგორც მასწავლა ბელამ, ჭიქაში ჩავდე, დავაფესვიანე ქოთნები ვიყიდე, შავი მიწა მოვიტანე, ჩავრგე და ან საერთოდ ერთი ორი კვირა ცოცხლად იყო. მე აი სადღაც ნოემბრისკე რაღაცა ანუ ჩალბა. აი მე ნერვიულობდი ახლა მეთქი. რომ მეკეთვის ადამიანი, ჩემი ყვავილები რა შვება, ანუ როგორ რა უნდა ვუთხრა, რა უნდა ვუთხრა. ავდე კიდე მე თვითონ ვუთხარი რომ სადღაც დეკემბრისკე რაღაცა და არო სამივე იმაში გამიქრა ყვავილები და ნუ რა ვქნა. გადარგვაც არაფერი რუს იმ ხოთანში სხვა რაღაცები გადარიდა და ჩავიტანე. ჩამოვიტანე, რომ მეთქი გაზაფხულზე რაღაცა ყვავილს გადავრკავ ამ შავ მიწაში. გაზაფხული რომ მოვიდა, უკვე ეკა მაჩუქა რაღაცა ყვავილები, ერთი იყო ეს და ჩავდე ამაში. მეორე რაღაცა იყო, არ მახსოვს, რაღაცა ჩავდე სხვა ხოთანში და ბელამ წერს. მანო დამავიწყო მეთქო რა ის ყავილებიო რა შვებაო. მე ხმას არ ვიღებ. მე ვეუბნები რომ შენ ყავილები მაჩუქე, მივასიკვდილე. ხო და დამავიწყდაო რა ისაო, ეგაო ზამთაში ვკდებაო, ანუ ჩალპებაო,
მოკვდება აღარ იქნება, მარტო მიწა იქნება და გასაფხულზე თავისი თამოვაო, ასე რომ ის ქოთნები ვარ გადაყარო და ვაიმე, ქოთნები კი არ გადავყარე, მაგრამ სხვა რაღაცე ჩავრკე. ეხლა დაიწყო როგორც კი აი სითბოები შემოვიდა. ეხლა განახებთ მოყოლ სითბოები რო შემოვიდა. ერთ ქოთანში ამოყო რაღაცა თავი. და ეს სილამაზე უნდა განახოთ, ჯერ ბოლომდე არ გაყვავებულა და რამდენი საყვავილი. ეს არის გერმანელი ყვავილი. ეს ვაიმე, ვიფიქრე, არი გაყვავილი. რა სიწაკი, ბელა მეუთხარი. მოვკვდინე ვიყვავით. მერე აღმოაჩინე რომ რა სჭამს, კაკალს სჭამს ის უკაიმე. მერე აღმოაჩინე რომ რაღაც აი ესეთი, ვინახი აქ მას როგორ მოეწონა აქ, აი პალმები ვითრუა. ეს მქონა ჩარკული და ჩამხედე მეორე ქოთანში და რას ხედა? ამოვიდა. ერთი არა, ორი ამოვიდა. სასწრაფოდ გადავიტანე ეს ამაში, ანუ ესნა გავაცალკე, იმიტომ რომ ნახეთ ერთი ძირი რამ ხელა. და ამას უნდა სასწრაფოდ მეორე ქოთანი ამოვიღებ ფრთხილად, რომ ანუ არ გავფუჭდეს და აი კარგად უნდა გაიშალოს. ხო და მაგორ ქოთანში ამოვიდა, ამაში ფუყურე, ფუყურე, ფუყურე და არა მოდის. ანუ ვიფიქრე, ნუ кайფო, ერთი გაფუჭდა. ხო და არ გაფუჭდა ხალხო. არ ვიცი ხალხი მერე დაინახავთ. აი აქ ორი ძირია ამოსული იმ ყავილის. ველა ყავილის ასე რომ ჯერ აიჩქარებოდა ამასაც, მაგრამ აიც. ზეგ სადღაც ნოემბერში არის ჩამკვდარი და ეხლა რა ვიცი, ერთი წლის თავზე ამოვიდა თითქმის ახალ არჩევნ ნოემბრამდე 1-2-3 თვე. ხო და ესე ეს ციტყვით ის ყავილები რაზეც ვიდერვიული, არ ვიცი რა ქვია, ველა რა ქვია მაგ ყავილს. არ ვიცი რა ქვია. მაგრამ სამივე მაქვს. ხო და ასე კი და თავს უროლი. ესეც საიმის ვიცი გაწიო. საბერძნეთის ყვავილია ეს, აი საშინელი სული რო აქვს, ლამაზი და აი ვარსკვლავი რო აქვს და რაღაცა ლეშის სული რო აი ეგ არის. წერცველოდებოდი და რატო ყოველ ყვავილი არ გამოიტანა. ჯახსოზის თერაპია. შენ რა გატაო შენ რაჩინა და რო ბიჭამდნეს ხოლმე? არა, ამას არ ჭამდნენ. ეს ყვავილია ბაბოს რომ ხარ ნახე რა кайსუნი აქვეთიო დავასუნინე გასავს. იოანესაც მასე უთხარ, იოანე ნახე რა ლამაზი ყვავილია, მაგრამ წვანე ის რო ქონდა და აურა ლამაზია მოეწონა და წვანე ფერი იოანესაც უყვარს და გამოუვიდა. არა, არ ჩანს ჯერ. ცოტა რო გედა რო. დაიცი როგორ აი ჰაერი რო დაცალა მუცლიდან და და აი ეს უნდა და თვალები რომ გადაატრიალა ვიხდი რომ ვერ იყოს აქ მე კარგად. ესეც არ ვიცი რა ქვია, სახელი ლოგარები არ ვიცი, ეს მაჩუკეს ახლა. აქ ქვემოთ შემოვა ზოგადი მამულიტანა. ხელი ფრო სინჯავ სველი არ არის, ამიტომ დავასწელოთ. იცნა. აი ამ ხელა მქონდა ერთხელ დეკორატიული ბროწეული მაჩუკე. აი ამ ხელა და ეხლა ეს რაზეც არის დაკონცირებული, მაგ ხელა ქონდა ღერო. და ვინც მაჩუკა დეკორატიულიაო, ბროწეულიაო, იგი ზუსტად იგივე ყვავილია ქონდა. ნაყოფსაც ისხავს ხოლმე, ჩემი ჯერ არ რამენ წელი მაქვს, ნაყოფი არ აქვს. და ესე ყვავილად გექნებაო რა. როგორც კი მოიტანე სადღაც რო გადაორგე, აი ესეთი ღერო ქონდა, წარმოიდგინეთ, აი პიჩკის ღერი რო გაყო 3-ად, 4-ად. ხედავ რომ ნაყოფი აქვს გამოტანილი, ანუ სადაც ორ კვირაში დაიწყო გამოტანა და გაიკეთა პატარა ბროწეული პაწაწინა. გადავუღე სურათი და გავუგზავნე ვინც მომცა, რომ მეთქი, ესე მალე რა სიძახიო, ჩემთან არა ყოვებულაო და ჩემთან საერთოდ ბროწეული არის უკვე. მალევე ერთ ორ თუ სამ დღეში ჩემი ძალი ამოვიდა ეს დღა ეს ფანჯარაში და გამსგავსად, რა ესეთი პაწაწინეიო და ბროწეული ქონდა. ვაიმე, მანდა ეს რა არისო და არ მოკიდა ხელი ამას და ხელში შეჭა ეს პროწეული. ვაი ჯანი დაგეწოს, მე კი მეუთხარი. ეგ რა გააკეთე ქალო და გამიხ, გამიფუჭე და. იმის მერე ყავითარობდის, ვეღვი არ გიხვიდე. არ მიეკარო. ეს ხო იცით? ეს ის არის, აი. მამიდა ჩება რომ აჩუქა. და ეს ღერი რო იყო, ხო გახსოვთ რომ რო ვიცინოდი ნახეთ მეთქი რას გავს.
აუ როგორ არ მოყავს რამატორი რო ახლა მე ჩართული ვიდეოს დროს. ნინო ცოტა ხანი მიდის და შემატორი რა. გაიგე. თავს თირცება თუ ეს არ ვიცი სუ ესეთია რაც მომიტან ეს ესეთი პატარა ხეა. ამის გადარგვაც მინა და ვერ დავაყენე საშველი. ეს უი აი ახალი ფოთოლი გამოსვლია. აი ესე. აჰა. სამ ფოთოლაო თუ რაღაცა 4 ავად. აი ეს უნდა მოვაჭრა მე ეს. ამას ქვია კარუსელას ეძახიან თუ არ ვწდები და ნახეთ რამდენი შულები ყავს. ნახეთ. აი აქ სუსუსუ და ძალიან მომწონს ეს ყვავილი. იმიტომ რომ სუმწვანი. და ესეთი რაღაცნაირი. აუ მოწყვეტს რა ადვილი არის აი ახლა. იმიტომ რომ ზემოთ ქვემოთ არ დარბიხარ. ეს არ ვიცი რა ყვავილია. აზრზე არა ვარ რაღაცა ბალბასავით არის, მაგრამ არ არის ბალბა. სხვანაირი ფოთლები აქვს. ზამთარს აქვს. შეუძლეს ეი ყვავილოს და ესეთ ვიდზია ყოველთვის. ამის ქვეშ მაქვს აი ესე ჭორიკანას ეძახიან გვენ თუ ხვდები ამას. ძალიან მომწონს ამათი ერთად ყოფნა. ძალიან. ეს არის კალანხოე. აი აქ მაქვს. უი ახლა კალანხოეც მაჩუქეს აი ეს და ეცა და უცხო წყალი. ამას წყალი უყარს, როგორ თლათ არ უყარს. ეს არის კალანხოე, რომელიც რამდენიმე ფერი მაქვს ერთად ჩარგული. დაახლოებით ჩაშან ამ პერიოდში ამას დაეხვა რაღაცა ჭია. საშინელება, ბურნასავით, წვრილი, აი ამას და გადავჭერი, გადმოჭერი, დავასხი, 1000 წამლით გავაუბედურე. არ იყო მკვდარი, მაგრამ ცოტა სიცოცხლეში შეწყალი ძალიან ტყუილა. აბდექითას უყოლა გადავჭერი, აი ხანა ჩხირები იდგა, ისე მენანებოდა, ისე რომ არ ვიცი ამას აქვს ულამაზეს ყავდი, აი ამ კონკრეტულს ვიცი ეს ჩემი იყო და იმის მერე არ გაყვავებულა. მერე ავდექი და ქონა ხოლმე დეზადორი ესე ტუალეტში უშვებდით ხოლმე ბუზების საწინა ავდეგო და ჯერ ვარდებზე ვცადე არ გავჭი და მერე ამერ. მერე ვიფიქრე რატო წვალობდი ამდენი ხანი. დიხლოფოსი აწერია მე მგონი. არაფუჭებს საერთოდ და ადექით ხოლმე იხმარეთ ის ათლარამდე ღირს პატარა დეზადორი ვითარ. ამას წყალს მერე დაუსხავ. ესეც არ ვიცი რა ქვია, ეს მე მგონი სველი აქ მეცა კი ამას აი. ესეც არ ვიცი რა ქვია, ესეც მაჩუქეს. ესეც ბერძნულია. ეს ბარაკის ხე, რომელიც ძალიან მაგრად გაიზარდა. აი ეს არის ოღონდ სხვანაირი ფოთლებით. ძალიან კარგი ბარაკის ხეა და ლამაზი. ამ ქუთაში 10 ლარი მეცი სუჯანი დამადნა. ცოტა წყალი, ძალიან ცოტა. თქვენ აი აქ დაგაყენებთ, ეხლა რომ მე კიდე გითხრათ, ვისაც აინტერესებს და იმიტომ რომ რამდენჯერმე იყო რომ ყავილებიო შენიო. აქ იყავ. ეს არის ალოე. ეს არის ნამდვილი ალოე. ესეც საბერძნეთიდან მაქვს. და ეს არის სამკურნალო ალოე ვერა, ოღონ ნამდვილი. ბევრი ამბობს ხოლმე რომ ის ფოთლები სამკურნალოა. კი, სამკურნალოა, მაგრამ რომელი საიდანაც გამომიგზავნა მზია, იქ მითხრა მოკლედ ამისი მკურნალობის ის. შუაში ამოდის ერთი ესეთი ეგრეთ წოდებული ყვავილი და აი იმის მერია სამკურნალო. ოდესაც ის ყვავილი გამოუვა. შეგიძლია იხმარო კუჭისთვის. თავისებური ის აქვს უკვე, რა ვიცი, გინდა ცოცხლად, გინდა ზოგი აბლენდერებს ხოლმე. რაღაცა საზღარი მასაკია. სახეზე რა ვიცი, 1000 რაღაცაში. აი მაშინ არის სამკურნალო. ეს არის მაგისი შვილი, რომელიც ნონასთვის მოს გადადებული, ჩვენი ექთანისთვის. წყალი უყარს ძალიან ცოტა და არ უყარს მზე. ეს ყველაფერი პრაქტიკაში გავიგეთ ორი, მაგრამ მე არც არ ვიცოდი. ანუ ზეზე რო გავიტანო ეს, მუქდება და აი როგორც დალპა. ეგეთი ფერი აქვს. აი ეს მაჩუქეს ახლა კიდე ნახეთ. აი მირალაღაძიანი.
პაწაწინა ქოთანი მაქ უბრალოდ ეხა არ გავარ არსად რომ მიწარ მაქვს. ესე ეს სურვავთ რაღაცა. ეს ჩემ მეზობელს რომ გამოვართვი. ის არის ამასაც მიწაკ შესაძლოა ეს ორ ქოთანში მაქვს. აი ეს მოკლედ წესთაი კედლებზე რომ შეგიძლია რომ აწიო და ლამაზად იყოს ეგა. სახელი არ ვიცი. ქოთან შემოდგომით აუცილებლად უყოლა შევუცვლი ქოთანს. ქოთანს არა მიწას მაინც რა. ხო ეს არ ვიცი რა არის. უბრალოდ ეს ყოველთვის მაქვს იმიტომ რომ ძალიან გამაზია აი ესე. ეს ნინოსია სკოლაში მეაქვს ხოლმე და როგორც კი შეატყობენ რომ ფუჭდება მოაქვს უკან გამოაცოცხლებ ხოლმე და ისე უკან წაიღებს მე. შარშან წაიღო და ეს ამკურნალო სახში მოიყვანა. ეს არის სიყვარულის ხე. ნახეთ რა საყვარელია. გაიზარდა კარგად, ამასაც აქვს მიწა შესაძლებელი არ მქონდა შავი მიწა, მაგრამ კარგად გძნობს თავს. ესე ძალიან საყვარელია და როგორც ბარაქის ხე, ეს ამის დიდი სურათი მანახეს და ესეთი. დიდი პატარა. პატარა დიდი ხე. ეს ხე ის უნიკალური რაღაც მაგანახოთ. ფოთოლი ნახეთ. ეს არის ბარაქის ხე, ეს არის ეს. ეს მაჩუკა ბიცოლად შე, მამას აქვს უფრო მსხვილი ფოთლები. და ზოგადად ვიცი რომ ბარაქის ხე სანამ პატარა, მანამდე შეგიძლია მე რო არ დაგენანოს ტოტის მოჭრა, ნენელა შეგიძლია მისცე ფორმა. ამიტომ მივეცი ფორმა, მარა ჯერ რა ვიცი, აბა მივეცი. ლაგად კაბაკ. ყლა. არა რა კიდე გოგო ნახე ამოიტანე ერთი ფოტო. ანუ კაი ხეს რო დაგავსგავსო შეგიძლია ისქნა. ამას უყრია ლურსმები. აი ესე. იმასაც აქვს რაღაცები ჩაყოლილი, იმიტომ რომ ჟანგი უყარს ამას. ლიმონსაც ჟანგი უყარს ძალიან. აქედან ყველაფერი განახეთ. ან დიდებს დაუცხავ მე წყალს. ეს არის კვიმრა. რომელიც ერთი დავაკონციალე და მოსწონს ეს ადგილი. თანაც ძალიან. ამა ვიღოთ კიდე წყალი. ახლა შევძვრეთ აგე იქ და იქ განახებთ კიდე. კიბის ქვეშ მაქვს. ვაი. ეს აი ეს კოჩორანინოს ყვავილი რომ მეთქი სკოლაში მეაქვს მეთქი ეს არის ეგ ყვავილი დაუცხად ეს ის გერმანელია გერმანელი ყვავილი ამებს დაუცხად გერმანელებს პატივში არიან ეს არის ფიკუსი იმგონი ხო ეს ჩემო მეზობელმა მაჩუკა და წელს გაიზარდა ძალიან. ნახეთ თან ძალიან 4-5 ფოთოლი ქონა ხოლმე ამას. და გადავჭერი, ანუ არც ადიზდებოდა არც არი, ცოცხალი იყო და გადავჭერი და ნახეთ შემდეგ გამოიტანა აი ეს. და აი ეს, აი ეს 1 2 3 და კიდე აქვს. წელს უკვე კარგად მოიზარდა. ესეც შეგიძლია ფორმა მისცენ ნელა ზრდასთან ერთად, რომ ძალიან არ აი შვიროსტანი. ეს არის რა ქვია? ეს მიყვარს. ლამაზია. ლამაზი ხა იმ წუთას არ არის, იმიტომ სამი ღერია, მაგრამ ანუ გახშირდება კაია. ესე იგი პროშატკიდან რაც ჩამოვიტანე, ეს ყვავილები იმის მერე გაიხარეს, მართლა უფრო. ყოველ ზაფხულში აქ ჩამოვიტან ხოლმე ამათ. აი ეს მაიმუნობა. ერთ-ერთი ალბათ ალოეს ჯიშისა, ალოეს ოჯახიდან არის. აა, წყალ დაუცხი. ამას უყარს სინათლე. ამაზე უნდა გაცინოთ. ესეც მსგავსია, მაგრამ აი ეს ნახეთ. ეს არის რაღაცა ყვავილი. იყო ისე რომ ხელი არ ახლავო.
მიწასვლელი აქ მგონი. ოდნავ დავაწუნკლებ. აი ეს. ამას ხო დავუსხთ, ამას დავუსხთ. ეს კალანხოია, ეს ფიცოლა ჩემამაჩუკა. ამასაც ანალოგიური მოუვიდა როგორც იმა, დაეხვა რაღაცა უბედურობა და უბრალოდ გადაჭრა დამენანა ამის და ისე მოვაცილე ის რაღაცეები. ნახოთ რა სიძავენ, ჯამთელად გამოიყურებიან და არ არის გამორიცხული ყვავილობაც დაიწყო. Ну, ნახოთ. აი, ეკედანაც აქვს გამოტანილები და მინდა რომ ლამაზი ფორმა მიიღოს. ეხლა რა შეიძლება ამათეს ენდაბლა მყავს? ესეც ეხა ბაჩუქეს. აი, ეს სუკულენტი თუ რაღაცა ქვია და ეს ერთი ეგეთ იმყავს აქ კაქტუსებში და ლამაზად ჩავსვი აქ. ამასაც ყვავილებს წავ ხოლმე კვირაში შეიძლება ორჯერ. გააჩენია რომელს? სამ დღეში ერთხელ. კაქტუსებს და ბარაქის ხესაც ახლა როცა ძალიან ცხელა უნდა ხოლმე რა კი არ უყარს მაგრამ აუცილებლად უნდა. აი ეს როა სცენარების რაღაცა ჯგუფი არის Facebook-ზე და ხშირად ვკითხულობ ხოლმე რაღაც რაღაცებს მათ შესახებ და აი ხშირად არის ხოლმე ბარაქის ხეზე რომ ანუ აი მზეში მიდგას და რაშჭან მზე არ უყარს ბარაქის სინათლე უყარს მზე არ უყარს მაგრამ მზეც უყარს გაზაფხულზე, აი ზამთარი რო გავა უკვე რა და აი დევიტამინი სჭირდება თურმე მაგას ძალიან, იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი მითხრეს. ერთხელ გამიფუჭდა ესე სახსალამათი დიდი ბარაქის ხეს, მოსწყდა, ჩამოსწრა ესე ძვეობა ისინი. ტოტე. ეს რა ქვია ამას? ამასაც მოკლედ ეს ადგილი ყოველას უწონს. ამას ქვია ვაიმე, გამოვიწო რა ქვია. რაცა ქვია, ვერ გამახსენდი. ბალბებიც მაჩუქეს და აი აქ ბალბებთან ჩავლგე. აი აქ მაქვს ბალბებთან, ნახეთ. ეს წესრო ყავის ეს მაჩუქეს და უკანა მხარესაც ჩავლგე. აქ სუ ბალბები მაქვს, სავარაუდოდ რამდენიმე ფერი და იმედია ერთხელ ოდესღაც ერთად აყვავდება. ესეც რა თქმა უნდა, როგორც სხვა დანარჩენს ეს ადგილი ძალიან მოწონს. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს გამოვიწყდა ამას რა ქვია, კაცო. წალი ამას არ უყარს, მაგრამ ცოტა კი აუცილებელია რა თქმა უნდა. ღმერთო რა ქვია ამას? გეფიცებით ვიცი, მაგრამ არ მახსოვს. გამოძვერი ეს რაღაცა ქსახელი ეს ზამთრის ზამთარში კვდება და ზაფხულის ყვავილია ეკადა ხო შარშან გადავაგდე და თურმე არ უნდა გადამეგდო იმიტომ რომ არ კვდება ეგ მასე არის ხოლმე მე თუ იმის სახელი დამავიწყდა კდა ტურევია არა რათა გავიხსენე. ამ ჩვენ უსახელო ყავს ყავს და ვისახელები არ ვიცის ნამდვილად არც ერთის. ესაც და უცხათე ეგ არის. ამაღლაიშა ლიმონის ხე მაქვს რომელსაც წყალი სჭირდება. აი ესე ამას ისიც უყარს ეს ფოთლების. ეს ბარაქის ხესაც აი ესე. მე ისო იმას გავხრედავ. რა ქვია? ბოთლს. და ყვავილებს ფოთლებს იმით მოუწყავ. აი ეს ქოთანში მაქვს, მაგრამ ეს არ არის ქოთნის და იმიტომ არ იზრდება. იმედი მაქვს გადავიტან. ოდესმე. ესეც ესე ნინო მინდი და ჩართე ხმატორი ხეთ გადავალმე ხო დავალი ძველ ტელეფონს ამე მინდა რომ ხო მატორია გათიშულ წაღა გავათიშინე და ნინო ჩაურთე შვილო ვაიბე წავედი ხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე მაგრამ დამცხა
ვაი დედა. სანამ ვიდეო აიტვირთება, მე ტრადიციულად ავალაგებ საწოლებს. და მცხარა კაი საქმე გავაკეთე, მეზარება ხოლმე ეგ. მარა ზოგადად აი ეხადა ეხლა ხდები რამხელა სიამოვნება, როდესაც ურთიერთობა გაქვს ყვავილებთან მიწასთან და ერთი რაღაცა ისა პროცედურა, რომელიც ქსიამოვნებს აშკარად, აი ეს სუნი ხელებზე მიწის, ფოთლის და რაღაც ძალიან მაგარი. ხო, დღეს უნდა მენახებინა თქვენც და ბარემ ისე დავამთავებ, რა გავაკეთეთ. ეს არის ჩვენი ოთახი. ოდესმე იქნება შევაცოტაოთ და ეცე და კარები დავხურო, რომ მიხვდეთ საჩივრებს და სადგავებს. ანუ მგონია რომ ჩვენი ოთახი სულ ესე სავსე უნდა იყოს აი მავეჭით და არა დამაგედა უნდა გამოვიდეს ესენი საწოლები, რომელიც ესე გახიდულია, აგეის გარდირობი და სავალაუდოდ კამოდიც ნახოთ, არიც კამოდი შეიძლება ჯერ ჩემთან დავტოვო, მჭირდება თეთრეული მიდევს და ამათრამეს უყურეთ. მოკლედ ეხა რა ხდება, ეს არის ჩაოლებრივი კარები, საიდანაც შემოვდივართ ხოლმე და სადაც იყო კარები, აღარ არის ეს კარები, აღარ. წინაზე კატა შემოვიდა, შევიდა ის კარები ოთახისა იყო, შევიდა აქ, შევიდა იყურება, ვერ მიხვდა რა თიყო, რა იყო ი კარებიც იყო დაკეტილი იყო თან, ანუ იქ ესე შედიოდა ჩვენ ოთახში და ნინო საწვერზე წვებოდა ხოლმე, ვერ შევიდა. გამოვიდა სადაც აქ თქვენი თავი და წავიდა ის. ქუშინ ეგ დაგა რა და ხო შევიდა და ნაოდა და რომ მე ვიყავი ის გადავდე და ვერ შევიდა. ვერ მიხვდა კატა რა საკეთებ ვერა. ეს ფანჯარა რო იყო ის რო გავაკეთეთ ხო, გახსოვთ მოზაიკა რო დავხატეთ და რო გადავაგდეთ ვერ. არ გადავაგდე შემინა. ეს ამოვიღეთ. ესე მოდიხარ, მოდიხარ, მოდიხარ თუ გიყვანთ ნახე რა კარფად ნათდება. გერალ ნათდება, მაგრამ აი ეს არის კალიდორი. სადაც დაიდგმება ბუფეტი, აი ამ კედელზე. სადაც დაიდგმება პიანინო. სადაც დაიკიდება აი ის, ანუ ყარს როზალაში არის პირსაწმენდების დეგით რაღაცების. სადაც იქნება ხატები, ანუ ჩაოლები ერთი თბილისში რო ბინებია ხოლმე პატარები და საძინებელი რო მართლა იმ ხელა არის, ანუ დიდი კალიდორია, მაგრამ ამისთვის გვინდოდა დიდი რო ეს უნდა დავდგათ. ხატები უნდა იყოს, ის უნდა იყოს და პიანინო უნდა იყოს კიდე და თან ისე რომ თან ადგილიც არჩება. აი ესე მე რა შეიძლება გოგოების ოთახში და კარგად გამოითქმის. ესეც ინთება უკვე მზად გვაქვს ყველაფერი. გაყვანილობას ყველაფერი, ის ფანჯერა აქ და აქ დავდგავ საწოლებს დანარჩენს თვითონ მეტყვის. აი აქ დაგვჭირდა ერთადერთი ეს კარები მომოქოთ, არ ამოვიღეთ. იქითაც რომ ასე გვაქვს არც ის არ ამოხებული. და აი აქვე ზედვე გააკეთებს გიფსოს. და ანუ აქ შევდგავთ გარდირობს ეს. ხო, ამას რა შეიძლება სადაც ხატები გქონდა აქ. აქ თაროებს გავაკეთებინებ, ან რაღაცა იქნება მოკლედ რა, არ დავკარგავ ამ ადგილს. ესე ანჯელა, ანჯელა კუჩიდან იწვალა ამ საკეტებზე, რადგან ყველა კედელი აბსოლუტურად რო ვაკეთებდით, ანუ ყველა დეტალი მაინ პერიოდში, როდესაც ეს სახლი აშენდა, როგორი ეკუ აქვს, აი როიტონ ლიჟბი აშენებული იყო რა ზონაწონაზე, აი ყველა ადგილი არის დაბრეცილი, აი დავიტანჯენით, აი ამეების გაკვრაზე კედელი კიდე რა უჭირს, ჭერი იყო ყველა საშინელება, რომ ამ სიმძიმე აი და გაზომე ჩამოვიდა რაღაცე. ასევე მაგიტო იწვალა ჩარჩოებზე, იმიტომ რომ კედელი როდესაც სწორია, რა ძალიან ძნელია რომ კარები ისე ჩააყენო, რომ დაიკეტოს, გაიღოს და რა ვიცი. წარმოიდგინეთ მე, ეს ხო ღია იქნება, იმ ფანჯარას ხო გავაღებთ და აი ეს ნესტი, რომელსაც წლებია ვებრძვი და როგორც არ უნდა ებრძოდო, ვერ ამარცხე, მაინც არის ხოლმე. ეხა ალბათ აღარ იქნება ასოდეს. აქაც გეუბნებოდნენ, რომ აქაც ამოგეყოთო მისა, მაგრამ ძალიან აღარ მინდოდა, რომ აი ისა ფალღარალა გამოვიდო და ეს და ეს როია იქნება და იმ კედელთან არაფერი არ იდგმევა აბსოლუტურად, ამას ვკავაკეთ.
ნესტი აღარ იქნება. ზირთად იქითა კედელი არის ეგეთი პრობლემური ხოლმე. და ვეცდები რომ იქითა კედელიდან გამოვიდე, გამოვიდე აქეთ. და თან უკვე რომ არის ანიავებელი მორჩა. ხო, აი გუში დააყენა კიდე აი ეს საკეტი და აი ამაზე ვიწვალეთ ძალიან, იმიტომ რომ თითქოს ჩაჩოროდესაც ჩავაყენეთ იმ პერიოდში კარგად ჩააყენეს, მაგრამ კედელია თვითონ, ანუ აი ესე არის ჩარჩო გადაწეული ვით. მერე გადაიწია ალბათ, რა ვიცი. ეხლა მას რაც შეეხება დაგვრჩა ის კარების გიფსოთი და ნახე, ეს შეხედეთ ეხლა კედელს, კედელს შეხედეთ. აქ როგორ მოდის და აქ ნახეთ. რა არის ცოტა ეს და ამიტომ აი ამასაც კუთხეს გავუვაკეთებინებთ, რომ ლაზათიანად კუთხე ჰქონდეს გიფსოთი. ესეც. ეს ამ ყველაფერს მაგით ამოქოლავთ. და თითქმის გავედით ბოლოში შავი საქმე. ერთადერთი გარჩევა სულ ამას ვამბობხოვე, მაგრამ იმისთან ამ წერი და უბედურობა არ იქონდა. ყოველ საღამოსი მაინც რა რავი, მე მგონი სულ შავია. ის თეთრი. რა ქვია მაგას? შპაკლიღა დარჩება და მე მაგის გაშკურკვა და მე მაგის ალაგება. ჰუ. ეგეც საუნა იდეა და არ ვიცი დღეს ხო მართლა დღევანდელ დღეს გიროცავთ ფერი ცვალება იქ არიან ტაძარში და ალბათ რომ მოვლენ მე დავიწყებთ რამეს კიდე ალბათ რა ვიცი თითქოს არაფერია ხოლმე მაგრამ გუშინაც მარტო კედლის კარების ამოქოლვას და მაგრამ პრინციპში რა მთლიანი კედელი გუშინ დაფარეს ეს მე იონი და ლაშა გუშინ ბიძინაც გვეხმარებოდა გარეთ ფანჯარა ამოლესა მოკლედ მუშებით ჩვენა ვართ ნანი პურს გვაჭმევს ხოლმე კაია კაია კაი იმაზე აღარავდავდოთ თუ გარეთ ანუ ის მე რო გავარემონტე ორი წელი ის დაზიანდა მაგრამ არა უშავ რა ვიყიდი ერთ საშპარიელს ერთ რულონს მაგ შპარიელს და იმაზე გავაკრავ გიფსოზე რომელიც ახლა ამოვიღეთ და გიფსო რო არა მარტო რო მეორე გაზაფხულამდე ხა 7 ლარი მივეცი თუ რაღაცა და 7 ლარი მიჩემი მივცე რომ ვიდრე ეგ გაზაფხულამდე კი არა მეორე გაზაფხულამდე მასე გამოგუთხნელში ვიყო და მოკლედ ჯერ ისინი დავაბინავ და მე ეგ ოთახი ჩემზე იქნება რომ მე მოვაწესრიგო რა ხო ხალი რა ფაზაში კევი მოიტანა ეგ 5 წუთში ეჭავს ხა ამ კევს წავედი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. აბა, ჰე და აბა.